ის გადათარგმნა ხოლმე და ამან გაობა ბაზარი ხო? ანუ ლექსო ნახე, ნახე გვერდში დაგირგა, ახლა შენ გიორგი პირიქით. იმას გაუბა ლაპარაკი. გიჟდო. რაზე გიჟდო. გავდო დროებით მიდი. ისწავლეთ მეგრული. ვერ ვსწავლობ. რა ხდება სამყაროში? ვაიმე, რა ვიცი, რა ხდება სამყაროში? ახლა ვაჭრობდი, ახლა ვლები ხოჭდები. მეც ეგრევე ფიქრ. სამდე კბნა. აუ. გამარჯობა, როგორ ხარ? კარგად ხარ? შენ როგორ ხარ? მოვა, მოვა, დაელოდე. წარსი გასა. აუ, ამან იმენა ყველაფერი გააკეთა. მე დამაგდო აქ ლაივში, ვერც ჭამე, ვერაფერი ვერ ვქენი და წერთ ქართულად. წერთ ქართულად მართალია ეს ადამიანი. ლუკა, მე ყველაფერში გეთანხმები შენ. სადვარ სახლში რა. ანუ შეგიძლიათ დამაფოლოვოთ ჩემს TikTok-ზე. ეს არ არის ჩემი. ეს არის ჩემი დაქალის. თუ მინდა, შემიძლია დავწეროთ ჩემი TikTok-ერთი და დამაფოლოვოთ. ეს არის ნიკოლას TikTok-ი. აი, ეს არის ჩემი TikTok-ი. გამარჩუქა, გამარჩუქა. დიაბინა. ფაი მეწარან ვიღაცა მითხრა. აღკურია შხიანი ხარო და ახლოს რომ მოვედი, აღარ მოიძიო კამერას და მეტი მადლობა. გული გამიტეხეს. მოვიდი. მე ძალიან მოწახარ შენ ამბე. მოწოს. რაო? რა უნდა მოსაყოფილო? ხო, ძალიან გამიტყდა. აღარ მოიციო კამერასთან და მეთქი კაი. ლამის ქავთი შევაივი რომ მეთქი. შენ როგორ ვარ გაბრაზებულიო?
ის იძინებს ხუმრობებთან არ ლაპარაკობთ მე სერიოზული მე შენ ანუ ის იმის ის რაც გადამითარდნენ ტრეიპსტერს ეგეც რაღაცაებს სერიოზულად რატო იღებ ანუ სერიოზულად არ ვიღებ მაგრამ პროსტა წერა არ ვიცით თუ რა ხდება არ ვიცი მართლა უცებ რომ აჯახეს ეგ რაღაცა არ მოიციო კამერას და მომიტკე რა აუ შემეშალ კიდე წერს მე არ მე დავბლოკ რაუგინგ არა ძმა გაგულახეს უკვე Hey. ოპა, მგონი მე აქ რაღაც თემა დავწვი. მე შენ მიყვარხარ, მოდი სერიოზულად ლაპარაკობთ. ეს ვიღაც რატო მეკაიფება? აი, ფრომ ჯორჯი. ალექს ხედავ რამდენი კონკურენტი ყავს. შენი სახელი, შენი სახელი, სადავიანი შენ. მე ქვია ლიგა.